მოდის ზამთარი და ჩვენ საყვარელ ავტომობილებს ჭირდება რა თქმა უნდა დაცვა. ამისთვის არსებობს გამჭვირვალე კერამიკული დამცავი ფირები, რომელზეც ბრენდერი მუშაობს. რა თქმა უნდა, ბრენდერის ხარისხით 6 წლიანი გარანტია მოყვება ჩვენს დამცავ ფირებს და ეხლა გაჩვენებთ Toyota Land Cruiser 300-ზე გადაკრულ დამცავს. ნახეთ ვიდეოში თუ როგორ იბრენდება ავტომობილზე დამცავი ბრენდერის ხარისხით. ამ ულამაზეს ტოიოტაზე გაკეთდა ცხვირის დამცავი, ან ბამპერი სრულიად ფარებზე აქვს გადაკრული დამცავი. ძალიან ბევრი აკეთებს კაპოტზე ნახევარ დამცავს. ნუ ქარხნულადაც მოყვება ხოლმე ზოგ ავტომობილს ნახევარი კაპოტი დამცავი, მაგრამ ვიზუალურად ძალიან ამახინჯებს ამ ულამაზეს ცხვირს. ამ ავტომობილსაც ეკრა მსგავსი დამცავი, თუ გავუკეთეთ ამის დემონტაჟი და სრულად დაბრენდეთ, შეიძლება კრილოდან კარის გადასვლას. კარზე არ არის ახლა დაბრენდილი დამცავით, კრილო დაბრენდილია, მაგრამ უყურეთ რომ განსხვავება ფაქტობრივად არის. ყველაზე მნიშვნელოვანი არის სახელურების დამცავი, რომელიც აბსოლუტურად ყველა ავტომობილს ჭირდება, რომელსაც აქვს ესეთი სისტემის სახელური. ცენტრიდან გამოყვანის მესამე დღესვე ეს ადგილი უკვე დაფუჭებულია. ასე რომ გირჩევთ სულ ყველას, ცენტრიდან გამოყავთ მეორაც ყიდულოთ, მაგას მნიშვნელობა არ აქვს. ყველას უჭირთ რომ გადააკრას ამ ადგილას დამცავი. ჩვენ ბაზაში მოიპოვება აბსოლუტურად ყველა ავტომობილის შაბლონი. კონკრეტულად ამ ავტომობილის შაბლონი გამოიყურება ასე. არ ვიცი რამდენად ჩანს. ამას ვიღებთ, ვასველებთ, შემდეგ აკ დებთ და შემდეგ ვაკრავთ. ნუ ამ ავტომობილზე უკვე გადაკრულია ეს დამცავი. მოდი ხართ ბრენდერში, თქვენ ავტომობილს ბრენდავთ ჩვენ უმაღლესი ხარისხის დამცავით, რომელსაც აბსოლუტურად ვერავინ არ შეათხოვს. ასე რომ გისურვებთ წარმატებებს, გელოდებით ბრენდერში. ბრენდერი ბრენდავს.